Коронавирусе შემთხვევების მატებასთან ერთად საჯარო სკოლებში მოსწავლეთა რაოდენობა ყოველდღურად მცირდება. Დღეს გურჯაანის მუნიციპალიტეტის 24 სკოლაში მოსწავლეთა მხოლოდ 72% გამოცხადდა. ჭანდარში კი მხოლოდ 5%. გურჯაანის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებლის ინფორმაციით, მიუხედავად იმისა, რომ მოსწავლეები სკოლებში არ დადიან, დისტანციურ სწავლებაზე გადასვლა არ იგეგმება. ონლაინ გაკვეთილები მხოლოდ ველისციხის საჯარო სკოლის და სოფელ გურჯაანის მეორე კლასის მოსწავლეებს უტარდება, რადგან ამ ორ სკოლაში მოსწავლეებს კორონავირუსი დაუდასტურდათ. 25 საჯარო სკოლიდან დასწრება არის საშუალო 72%, აქედან ველისციხის საჯარო სკოლა სრულად არის დისტანციურ სწავლებაზე, სოფელ გურჯაანის საჯარო სკოლის მეორე კლასი არის მხოლოდ დისტანციურ სწავლებაზე, რადგან ბავშვს აღმოაჩნდა ვირუსი. მცირე რაოდენობა არის დღეს მდგომარეობით ჭანდრის საჯარო სკოლაში. Ფიქრობთ, ეს არის გამოწვეული დღევანდელი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობის გამო, რომ მშობლები შეშინებული არიან. Რაც შეეხება სკოლების დისტანციურ სწავლებაზე გადასვლას, ამაზე საჭირო არის ჯანდაცვის რეკომენდაცია. Თუ სკოლაში არ დაუდასტურდა ბავშვს ვირუსი, ჩვენ უფლება არ გვაქვს ისე უსაფრთხოდ გადაყვანოთ დისტანციურ სწავლებაზე.